მინდა პირველ რიგში ყველას მოგილოცოთ დიპლომატიის დღე. Იმიტომ ეს არის მე მგონი ყველას დღე და არა მხოლოდ ცადი არის პირველ რიგში პროფესიონალ დიპლომატების დღე, მაგრამ ასევე დიპლომატიის დღე არის ბევრად უფრო ვრცელი და ეხება ძალიან ბევრს. Პირველ რიგში მინდა ვისარგებლო დღევანდელი დღით და მოულოცო ეს დღე ჩვენ უცხოეთში მყოფ დიპლომატებს, რომლების წვლილი საქართველოს ინტერესების დაცვაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და მით უმეტეს დღევანდელ დღეს. Მე არ მინდა რომ დავიწყოთ ამ დღის აღნიშვნა ისე, რომ არ გავიხსენო ორი ადამიანი. Ერთი არის ის, ვინც იყო ავტორი იდეის ამ დიპლომატიის დღეს დაარსების და ეს იყო იმ დროისთვის პრესსამსახურის უმფროსი საგარეო საქმეთა სამინისტროში გოგა გომიაშვილი, რომელმაც მოიფიქრა, ახალგაზრდა ბიჭი იყო მაშინ, და მოიფიქრა, რომ ეს პროფესიონალური დღე აგვეღნიშნა და რომ ეს დაგვეკავშირებინა სწორედ სულხან საბა ორბელიანთან, და რაც ძალიან სწორი იყო და ეს აზრი იქნა ყველას მიერ აღქმული ძალიან სწორედ. მეორე ასევე, რომელიც მონაწილეობდა იმ დროს ამ დღის შექმნაში, ასე ვთქვათ, იყო გიორგი შარაძე, გურამ შარაძეს შვილი, რომელმაც გააფორმა პირველი ეს ღონისძიება არაჩვეულებრივი გამოფენით ყველა ჩვენი პირველი რესპუბლიკის დიპლომატების პორტრეტებით და ამან მისცა ასევე ამ დღეს თავისი ელფერი. ეს ორი ადამიანი სამწუხაროდ ჩვენთან დღეს აღარ არიან და მინდოდა ეს დღე დაგვეწყო სწორედ მათი მოხსენიებით. საქართველოს დიპლომატიის ისტორია არის პრაქტიკულად საქართველოს ისტორია, მაგრამ მინდა იმის თქმა, რომ ეს დღე ნამდვილად ეკუთვნის ყველა იმათ, ვინც საქართველოს ინტერესების დასაცავად შეიტანეს თავიანთი წვლილი ამ დიპლომატიის ისტორიის. ეს ეხება ქართველ მეფეებს და მეფის ემისარებს, თავადებს თუ რელიგიურ პირებს, რაც იყო ასევე ჩვევა იმდროინდელი ისტორიისთვის. იმათმა დიპლომატიით და შორს მჭვრეტელობით გადაარჩინეს ხშირ შემთხვევაში საქართველო მეზობელ იმპერიების შემოსევების ჟამს და შექმნეს საქართველო. ეს იყო გარე დიპლომატია, როგორც ეს იყო შიდა დიპლომატია. შეგვიძლია გავიხსენოთ შიდა დიპლომატიის კუთხით კრავაიჟაყელი და გარე დიპლომატიის კუთხით ნიკოლოზ ჩოლოყაშვილი, რო არაფერი ვთქვათ სულხა საბაზე. ეს დღე ასევე ეკუთვნის პირველი რესპუბლიკის სწორედ პირველ დიპლომატებს. ესენი არ იყვნენ, ისე რომ ვთქვათ, პროფესიონალი დიპლომატები, მაგრამ იყვნენ მეტი, ვიდრე პროფესიონალი დიპლომატები, იყვნენ პროფესიონალი პატრიოტები, განათლებული ადამიანები და მათ ის ჰქონდათ ყველაზე დიდი ძალა, რაც არსებობს დიპლომატიაში, როცა იცი შენ რა გინდა შენი ქვეყნისთვის. და ამ ადამიანებმა შესანიშნავად იცოდნენ რა უნდოდათ საქართველოსთვის, რას იცავდნენ, რა იყო მათი მომავლისთვის ხედვა. და მათ ერგო წილად საქართველოს დამოუკიდებლობის და მისი საზღვრების დაცვა ორმხრივ და საერთაშორისო კონფერენციებზე, თუმცა ჩვენ ყველამ ვიცით 21 წელს თუ როგორ დასრულდა ეს პირველი ეტაპი. ეს დღე ეკუთვნის ასევე 91 წელს ახლად შექმნილ ჩვენ დიპლომატიას, აღდგენილ უფრო სწორედ, და ეს უკვე არის პროფესიონალური კორპუსი, რომელიც ძალიან რთულ პირობებში, ეს პირველი თაობა, ვიტყოდი 91 წელს, ვინც მოვიდა, რომელიც იყო ძალიან ანთებული და ძალიან მწირე რესურსები, პრაქტიკულად არანაირი შესაძლებლობა არც შიგნით, არც გარეთ,
მაგრამ ამათმაც იცოდნენ ძალიან კარგად, რისთვის მოდიოდნენ და მათი ღვაწლი და მათი მეხსიერება მერე გამოყვა მთელ დიპლომატიას. Მე შემიძლია პირადად ვთქვა, რომ ალბათ ის ჩემთვის იმ დროისთვის მთავარი მოლაპარაკებები, რაც ჩავატარე რუსეთთან იმ სამხედრო ბაზების გასაყვანად, არ იქნებოდა თუ არა ის მეხსიერება, ის გამოცდილება, რაც იყო იმ ჯგუფის, რომელიც ამ საკითხებზე მუშაობდა პირველი დღიდან. Ამათმა შეძლეს სწორედ მთავარი, რაც იყო დამოუკიდებლობის აღიარების მიღწევა ჩვენი სხვადასხვა პარტნიორებისგან, ცნობადობის აწევა საქართველოსი, რომელიც იყო საკმაოდ დაბალი, გარესაფრთხების პირობებში და ომების პირობებში დაცვა ჩვენი უსაფრთხოების და იმ დროისთვის სასიცოცხლო დახმარების მოპოვება. Ამ პირველი თაობის დამსახურება ამდენად არის უდიდესი. Შემდეგ ეს დღე ასევე ეკუთვნის და ალბათ არანაკლებად იმ თაობას, რომელიც შემდეგ მოვიდა, ზოგი კიდევ იყვნენ ის ძველი დროიდან და რომლებმაც საქართველო დააყენეს ხელახლა სულხან საბა ორბელიანის ევროპულ გზაზე და მიგვიყვანეს ახლო მეზობლობიდან, აღმოსავლეთ პარტნიორობიდან, ვიზა ლიბერალიზაციიდან და ასოცირების გზით დღევანდელ უკვე ყველასგან აღიარებულ ევროპულ პერსპექტივამდე და ხვალინდელ კანდიდატურამდე. ვისაც ახსოვს საწყისი ეტაპები ამ ევროპული გზის, იმას კარგად ესმის, თუ რა შრომის, რა თავდადებული მიზანმიმართული ღვაწლის შედეგია ის დღევანდელი უკვე მიღწევა და ხვალინდელი კიდე უფრო სერიოზული მიღწევა. Სწორედ დიპლომატების თავფასდაუდებელი შრომის შედეგია. ამიტომ სრულიად გამართლებულია სულხან საბას ამ დღისადმი პატრონაჟი. Რამე თუ თვითონ თუ წარმატებული ვერ დაბრუნდა თავისი ევროპული მისიიდან, მან მაინც დაგვიტოვა სწორი გეზი და სწორი მიმართულება. ერთგვარი სამოქმედო გეგმა, რომლის განხორციელება ხვდაწილად დამოუკიდებლობის მამებს და დამოუკიდებელ სახელმწიფოს მეთაურებს და სახელმწიფო მოღვაწეებს და დიპლომატებს. იქ ვართ დღეს, სადაც ვართ, სწორედ იმიტომ, რომ იყო ჯერ სულხან საბა, იყვნენ ჩვენი გულამთებული პატრიოტები, დიპლომატები და იმათესმოდათ, რომ იმ გზას, რაც არ უნდა რთული, რომელიც ავირჩიეთ, იმ გზას ალტერნატივა არ გააჩნია და არ გააჩნდა მაშინაც. ძალიან უცნაურია დღეს, როცა ზოგიერთი პატრიოტიზმზე აპელირებით თუ ტრადიციების გადარჩენის ლოზუნგებით ევროპას ეწინააღმდეგებიან და ევროპულ გზას. იმ ევროპას, რომელიც ყველა დამოუკიდებელ სახელმწიფოსთვის, მებრძოლესთვის, ჩვენი წინაპრებისთვის უალტერნატივო მიზანს წარმოადგენდა. ეს ბრძოლა ართავდება, გამოწვევები რთულდება და იზრდება მოთხოვნები. მეტი პროფესიონალიზმი არის საჭირო, რამე თუ ქვეყნის ინტერესების დაცვა დღეს ბევრად მეტ მიმართულებით მიმდინარეობს. დიპლომატია ცხადია, პოლიტიკა, კულტურა, ეკონომიკა, მაგრამ ასევე ტექნოლოგია, მეცნიერება, გარემო დაცვა, ენერგეტიკა, კიბერუსაფრთხოება და კიდევ ბევრი სხვა რამ საჭიროება არსებობს ამ ყველა მიმართულებით ჩვენი დიპლომატიურ სამსახურში. ეს დღე ეკუთვნის ასევე
საზოგადოებას, ვიტყოდი ყველას. Რამე თუ საქართველოს დამკვიდრებას მსოფლიო რუკაზე და საკუთარ სახის და იდენტობის პოპულარიზაცია მოითხოვს ყველას ჩართულობას. Საქართველოს დღეს იცნობენ ჩვენი დიპლომატების მეშვეობით, ჩვენი სტუდენტების მეშვეობით, ჩვენი დიასპორას მეშვეობით, მაგრამ ასევე იცნობენ იმდენად, რამდენადაც იცნობენ სუხიშვილებს, ხატია ბუნიატიშვილს, ნინო ხარატიშვილს, დემნა გვასალიას, ხვიჩა კვარაცხელიას, ლაშა ტალახაძეს, თუ ოთარ იოსელიანს და კიდევ ბევრ სხვას. Amas imitom da tsadiaris bevri tsakhelebi albat gamomrcha da gamomrcheboda magram es imas nishnavs rom es aris mtlianat sazogadoebis sakme patara kveqnistvis romelsats uagresats ჭირდება diplomatia da professionaluri diplomatia mas aseve ჭირდება qovelive misi mokhalakhes misi tanamemamlues chartuloba am dit sakmeshi rasats kvia ჩვენი ქვეყნის ინტერესების დაცვა ყველგან, შიგნით, გარეთ და მუდამ. Ძალიან დიდი მადლობა.